Хебик Аладзис Гунчи გამგებლებად თბილისის მერმა გამგებლობის 10 კანდიდატი დაასახელა. Სიახლეა კრწანიში ლევან ჯაფარიძე დაასახელდა მთაწმინდა დავით კირკიტაძე, ისანიკა ხალაბუჩიძე, სამგორი დავით კერესელიძე და საბურთალო გაიო ზვასაძე. Ახლა კანდიდატები დედაქალაქის საკრებულომ უნდა დაამტკიცოს. ეს სწორედ ის რგოლია, რომელსაც ყოველდღიური შეხება აქვს მოქალაქეებთან, მათ პრობლემებთან და შესაბამისად ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, რომ გამგებლები და გამგეობები ეფექტიანად მუშაობდნენ და წყვეტდნენ ჩვენი მოსახლეობის წინაშე არსებულ გამოწვევებს. ჩვენ თბილისელებს მივეცით კონკრეტული დაპირებები. წარუდგინეთ 4-წლიანი პროგრამა, რომელიც ჩვენ ერთად უნდა აღვასრულოთ. ჩემი მხრიდან მომავალ გამგებლებს თქვენ მეგობრებო გეკნებათ მაქსიმალური ხარდაჭერა და ყველა წინაპირობა საქმის კეთებისთვის. თუმცა აქვე უნდა განმოცხადო, ამავდროულად ვიქნები ძალიან მომთხოვნი. თითოეული მათგანისადმი და არ დაუშვებ ჩვენი მოქალაქეებისა და ქალაქის პრობლემებისადმი გულგრილ დამოკიდებულებას. ჩვენ განვაგრძობთ და ბოლომდე მივიყვანთ დაწყებულ პროექტებს და განვახორციელებთ ყველა იმ ახალ გეგმას, რომელიც პროგრამაში გვაქვს. სიცოცხლე უნდა შეგვეთოს ჩვენ რაიონში, ეს ნიშნავს ძალიან ბევრ განხორციელებულ პროექტს, ეს ნიშნავს უშუალო ურთიერთობას და დამოკიდებულებას მოსახლეობასთან. ბავარიული კორპუსების პრობლემა ისევ წავეთ ადგას, ეს წლებია გადაუწყვეტელი პრობლემად რჩება. ასევე სოციალური საკითხები, როგორც მოგეხსენებათ, სამგორის რაიონი იყო ადრე საქართველო რაიონად წოდებული და ეს საქართველო რაიონი გამომდინარე, ეს უამრავი ადამიანი დარჩა დასაქმების გარეშე. ჩვენი მთავარი ამოცანაა, რომ შეუქმნათ მას ყოველნაირი პირობები. ელიავას მაზრობა არის კერძო საკუთრება. კერძო საკუთრების ხელშეუხებლობა ამ მთავრობის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი წარმატებაა, რომ ამ მიმართულებით მთელი რიგი ცვლილებებია განხორციელებული. რა თქმა უნდა, ამ ფორმით არ უნდა დარჩეს. თუ ელიავას ბაზრობის ტერიტორიაზე რაიმე ცვლილება იქნება, ეს აუცილებლად იქნება ხელისუფლების, მეპატრონეების და საზოგადოების აზრის კონსენსუსის შედეგი.